საღამო მშვიდობის, მივესალმები მაყურებელს. თუ ჩვენ შევხედავთ გლობალურად, ჩვენ დავინახავთ, რომ სიტუაცია არის საინტერესო. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ მნიშვნელოვნად იცვლება დასავლეთის საერთოდ დამოკიდებულება საფრთხეებისადმი, ამ საფრთხეების გააზრება და ის პასუხები, რომელთა გაცემა დასავლეთის ქვეყნებს უნდათ ამ საფრთხეებისადმი. მე ხშირად მომყავს მაგალითად გერმანია, რადგანაც გერმანიის ელჩი ვახსენეთ. გერმანიამ საერთოდ შეცვალა საკუთარი უსაფრთხოების არქიტექტურა, შექმნეს ტრილიონი ევროს ოდენობის ფონდი, რომელიც მოხმარდება ინფრასტრუქტურას და თავდაცვას. ანუ ტრილიონი ევრო გერმანიის მხრიდან არის უბრალოდ წარმოუდგენელი თანხა, რომელიც მოხმარდება უსაფრთხოებას არა მარტო გერმანიის, არამედ უკრაინის და ასევე მთლიანად ევროპის. ანუ იქმნება ახალი უსაფრთხოების არქიტექტურა, რომელშიც ევროპელები გაცილებით უფრო აქტიური როლის თამაშს აპირებენ. თუ ჩვენ გადავხედავთ ამერიკელების დოკუმენტს, რომელიც ტულსი გაბარდმა წარადგინა დღეს, ჩვენ ძალიან ნათლად დავინახავთ, რომ საფრთხეები, სტრატეგიული საფრთხეები, ეროვნული ინტერესებისადმი საფრთხეები არ შეცვლილა. ეს არის სამი ქვეყანა, თანმიმდევრობის მიხედვით ეს არის ჩინეთი, რომელსაც ტრამპის ადმინისტრაცია უყურებს როგორც ყველაზე დიდ საფრთხეს, შემდეგ არის რუსეთი და შემდეგ არის ირანი. აქედან ორი ქვეყანა უშუალოდ არის ჩვენს რეგიონში. ერთი არის ბუნებრივია რუსეთი, რომელსაც ჩვენ ვესაზღვრებით, მეორე არის ირანი. ორივე ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიძლებოდა ჰქონოდა საქართველოს, როგორც ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, ასევე ჩვენთვის და ამავდროულად ჩვენ ვხედავთ, რომ პირიქით ქართული ოცნება არა მარტო ვერ იყენებს და არ იყენებს იმ გეოპოლიტიკურ ფანჯარას, რომელიც გაიხსნა ჩვენთვის, არამედ სრულიად კარგავს ჩვენს შესაძლებლობებს ამ რეგიონში და სომხეთი, რომელსაც შავ ზღვაზე გასასვლელიც არა აქვს, პირიქით ძალიან კარგად ითვისებს ამ შესაძლებლობებს და დღეს არის მთავარი პარტნიორი დასავლეთისთვის კავკასიაში. ამ ყველაფერს თუ მოყვა სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, ამას მოყვება აუცილებლად ნორმალიზება თურქეთსა და სომხეთს შორის და ის უნიკალური გეოპოლიტიკური მდებარეობა, რომელიცაც ჩვენ ასე ვამაყობდით, დაკავშირება ევროპის, დასავლეთის, ცენტრალურ აზიასთან სრულიად შეიძლება გადმოვიდეს სამხრეთით და გადავიდეს უკვე ახალი გზა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. ეს ზანგეზურის კორიდორი, რომელიც მთელი ამ დროის განმავლობაში იყო პრობლემური, შეიძლება პირიქით გახდეს დამაკავშირებელი თურქეთსა და აზერბაიჯანს შორის. ანუ გეოპოლიტიკა მკვეთრად იცვლება, ჩვენ გვაქვს გეოპოლიტიკური ფანჯარა, ჩვენ ვართ კანდიდატი ქვეყანა ევროკავშირის და თქვენ ასევე დასაწყისში ახსენეთ ევროპული საბჭოს თავმჯდომარე. რა თქმა უნდა, ის არ საუბრობს საქართველოზე, იმიტომ რომ საქართველოს მთავრობამ ირაკლი კობახიძემ შეაჩერა ევროინტეგრაციის პროცესი. და თუ ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია, ბუნებრივია ევროპელები ვერაფერს ვერ გვეტყვიან, რომ ეს რაღაც აკეთებენ, იმიტომ რომ საქართველომ შეაჩერა ეს პროცესი და ევროპული საბჭოს პოზიცია ყველასთვის ძალიან ცალსახა იყო. პროცესი არის შეჩერებული და არ განახლდება მანამ, სანამ არ მოხდება საქართველოში დემოკრატიული, ნორმალური პროცესების ჩატარება, რაც თავისი არსით გულისხმობდა ჯერ რუსული კანონის და მასთან დაკავშირებული ყველაფერი სიგიჟის გაუქმებას და ამის ნაცვლად ჩვენ ვხედავთ, რომ ქართულმა ოცნებამ პირიქით გააღრმავა ის კრიზისი, რომელშიც ჩვენ ვართ და პირიქით გაამწვავა დაძაბულობა და დაპირისპირება ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან, რაც ძალიან სახიფათო არის, იმიტომ რომ თუ საქართველოში, კავკასიაში მოხდება ძალაუფლების ვაკუუმი, ძალაუფლების ვაკუუმი ყოველთვის ივსება სხვა სახელმწიფოს მიერ. თუ დასავლეთს ქართული ოცნება სრულიად განდევნის, ამ შემთხვევაში მის ადგილს დაიკავებს სხვა მოთამაშე და რომელი მოთამაშე ეს იქნება და რუსეთი რომ არის, მე მგონი ჩვენ მაყურებელს ამისი ახსნა მაინცდამაინც არ ჭირდება, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაზე მეტი ინტერესი საქართველოზე, კავკასიაზე აქვს, რა თქმა უნდა, რუსეთს. და ის ყველანაირად ეცდება, რომ გაზარდოს საკუთარი გავლენები და ქართული ოცნება ყველანაირად ეხმარება და სასათბურე პირობებს უქმნის რუსეთს არა მარტო საკუთარი ეკონომიკური, პოლიტიკური, სამხედრო ინტერესების გაძლიერებისთვისაც კი. ძალიან მნიშვნელოვანია რაზეც ეხა შენ საუბრობ, მაგრამ მინდა საუბარი გადავიყვანო არა განსხვავებულ კალაპოტში, არამედ იმ პლასტში, რომელიც პირდაპირ ეხება საქართველოს მოქალაქეებს, ჩვენს ოჯახებს, მათ ნათესავებს, განსაკუთრებით ემიგრაციაში წასულ ქართველობას, რომელიც მძიმე შრომით ინახავს ფაქტობრივად მთელ საქართველოს, ხო? ჩვენ თვალს ვადევნებთ და ეს ტენდენცია ძალას იკრებს ევროპული სახელმწიფოებიდან ქართველების დეპორტაციის. მასშტაბი იზრდება, ასე ვთქვათ, ხო? ანუ რისი კითხვა მინდა, როგორც ამ მიმართულების სპეციალისტისთვის. ზოგიერთს აქვს იმედი, ქართული ოცნება ამ იმედებს მონდომებით კვებავს, რომ ევროკავშირთან მიმართებაში არსებული სტატუს-კვო არ შეიცვლება, რომ ვიზა ლიბერალიზაციაც ისევ ისე იქნება, ქართველები ისევ ისე შეძლებენ იქ ჩასვლას, მუშაობას, ფულის გამოგზავნას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პერსპექტივაში თუ ის სცენარი განვითარდა, რაზეც ახლა შენ საუბრობ, რომ ევროპის და ამერიკის მოკავშირეები გახდნენ ჩვენი მეზობლები, ამ შემთხვევაში ჩვენ პირიქით მტრებად ჩამოვყალიბდით. ეს სტატუს-კვო რა მიმართულებით შეიცვლება საქართველოსთვის უბრალო ადამიანების დონეზე? სტატუს-კვო უბრალოდ ფიზიკურად ვერ შენარჩუნდება, იმიტომ რომ დღეს საქართველო სარგებლობს პრეფერენციული დამოკიდებულებით. პრეფერენციული დამოკიდებულება თავისი არსით გულისხმობს იმას, რომ ჩვენთვის გაცილებით უფრო მეტი შესაძლებლობა არის ევროკავშირის ქვეყნებში, ვიდრე ნებისმიერი რომელიმე სხვა ქვეყნისთვის, რომელსაც ეს პრეფერენციული დამოკიდებულება არ აქვს. ეს გულისხმობს, რა თქმა უნდა, დამოკიდებულებას საქართველოდან ჩასული ადამიანებისადმი, ეს გულისხმობს იმ სამუშაო პროგრამებს, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, ყველაზე ცნობილი არის გერმანიასთან, სადაც ჩვენი თანამოქალაქეები ლეგალურად, ხაზი მინდა გავუსვა, ჩადიან და მუშაობენ. მთელი უამრავი პროგრამა არის ამასთან დაკავშირებით. ეს ეხება განათლების სექტორს, ერაზმუსის პროგრამა, რომელიც შეიძლება უბრალოდ გაქრეს, თუ საქართველოს ხელისუფლება გააგრძელებს ამ გზას და უამრავი სხვა პროგრამა, უამრავი სხვა ბენეფიტი, რომლითაც საქართველოს მოქალაქეები სარგებლობენ ევროკავშირის ქვეყნებში. თუ სიტუაცია გაუარესდა, თუ გაგრძელდა ის რეპრესიული მიდგომა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ სამოქალაქო საზოგადოებისადმი, იმ საჯარო მოხელეებისადმი, რომლებიც არ ეთანხმებოდნენ ქართული ოცნების პოლიტიკას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გამოიწვევს მათ შორის უვიზო რეჟიმის გაუქმებასაც. ანუ რატომ გვგონია ჩვენ, რომ უვიზო რეჟიმი გვაქვს და გვექნება? ეს არის ზუსტად ის პრეფერენციული მიდგომა, სომხეთს არ აქვს უვიზო რეჟიმი, მაგრამ ძალიან მალე ექნება, იმიტომ რომ დღეს სომხეთი არის დასავლეთის პარტნიორი. სამაგიეროდ საქართველო, რომელსაც დღეს აქვს უვიზო რეჟიმი, შეიძლება აღარ გვქონდეს, იმიტომ რომ ქართული ოცნება აგრძელებს კონფრონტაციას დასავლეთთან. მე დღეს ძალიან მძიმე შთაბეჭდილებით გამოვედი, სხვა შორის მედია ხმის მიერ, არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელსაც მარიამ გერსამია ხელმძღვანელობს, ძალიან აქტიური ორგანიზაციაა და ყოველწლიური კვლევა გამოაქვეყნეს საქართველოში მედიის მდგომარეობასთან, დავარქვათ ასე, მედიის მდგომარეობის დამძიმებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რაც იქ ფაქტების დონეზე ქრონოლოგიურად და ფაქტებით არის ასახული, ნუ მთლიანობაში ერთად მოყვანილს ამას რო გადავხედავ და წაიკითხევ, მართლა უნდა გაგიკვირდეს კიდე როგორ ვართ ცოცხლები, ხო? პირდაპირი და ლამის გადატანითი და ლამის პირდაპირი მნიშვნელობითაც, ხო? იმიტომ რომ ამ ხრივაც უსაფრთხოების ნაწილშიც დიდი პრობლემებია, მაგრამ კიდევ უფრო მძიმე რაც იყო, ეს იყო გერმანიის ელჩის გამოსვლა, რომელმაც აბსოლუტური კეთილგანწყობით და გულშემატკივრობით საქართველოსა და ქართული ხალხის მიმართ ძალიან მწარე სიტყვებით აგვიხსნა რა მდგომარეობაშიც ვართ. და ბოლოს გვითხრა, რომ ხალხო, რეალობა არის ესო, რომ ფანჯარა მალე დაიხურებაო, ხო? ნუ აი პირდაპირ სხვა რანაირად უნდა გვითხრას ამ ხალხმა, არ ვიცი. დიპლომატიურ ენაზეც აგვიხსნა, კაცმა თავისი ისტორია მოგვიყვა, სად უმუშავია, გერმანიის რომელ სტრუქტურებში, მე მგონი არც ერთ სამინისტრო არ დარჩენილა, რაც მან ჩამოთვალა გერმანიის მთავრობაში, რომ მას არ ემუშავა და ასე შემდეგ და აი რაღაცა ბავშვებს რო აუხსნიან ან ცოტა ჭკუანაკლულებს, ისე კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ არანაირი deep state-ი და ესეთი რამ არ არსებობს. მოიშვით ამ სხვების მიერ თავსმოხვეული ლეგენდების მეშვეობით რაღაცა პოლიტიკის აგებას, წარმოებას და ასე შემდეგ. შეხედეთ რეალობას თვალებში, ცოტა ხანში შეიძლება ევროპამ იძულებული გახდეს თქვენს ზურგს შექცევას თავისი პოლიტიკით უპასუხოს. გერმანელების არ ესმით თქო, არ ვიცი, მაგრამ ის მიზეზს დგას ქართული ოცნება, ხო, დავუშვათ რაღაცა ნაწილზე, სეგმენტზე ქართული საზოგადოების, რომელსაც სხვადასხვა ფაქტორის გარდა, ომის შიშის ფაქტორის გარდა, რომელიც. ბოლო ხანებში პრობლემატური გახდა, იმიტომ რომ ტრამპი მოვიდა და ტრამპი მშვიდობას ამყარებს თან მსოფლიოში, ანუ ომი თუ აღარ იქნება, აბა მაშინ რანაირად გამოდის ეს ამბავი, მაგრამ რა ხდება საქართველოში ეხლა შიგნით, რა ატყობ რამე ცვლილებას ქართული ოცნების და ივანიშვილის უკვე ტრადიციული პოლიტიკის ამ მიმართულებით ადაპტირებას, თუ აი რას ხედავ, რისთვის ემზადებიან, მათ შორის ევროკავშირთან მე მგონი ყველაფერი გარკვეული აქვთ აბსოლუტურად ნეგატიურ კონტექსტში, ტრამპის ადმინისტრაციასთან ჯერ კიდევ რაღაც იმედები აქვთ, ამიტომ ცოტა ფრთხილად არიან, მაგრამ თუნდაც ხვალინდელ დღეს და მეგობარი აქვთ ის განხილვას და ასე შემდეგ, ძალიან დიდი შიშის თვალებით უყურებენ. აი რას ელი განვითარებას ამ მიმართულებით? ცოტა რთული არის განვითარებაზე საუბარი, თუმცა თუ ჩვენ გადავხედავთ ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკას რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ, ჩვენ დავინახავთ, რომ ადგილი ჰქონდა ერთ შეცდომას მეორეზე. არც ერთი მათი მოლოდინი, რაც ეხებოდა საგარეო პოლიტიკას, ევროკავშირთან ურთიერთობას, არაფერი არ გამართლებულა. მათ ძალიან დიდი იმედი ჰქონდათ, რომ ულტრამემარჯვენეები გაიმარჯვებდნენ ევროპარლამენტის არჩევნებში, გემახსოვრება, ეს არ მომხდარა. მათ ძალიან დიდი იმედი ჰქონდათ, რომ გერმანიაში გაიმარჯვებდნენ ულტრამემარჯვენეები, ესეც არ მომხდარა. პირიქით, გერმანიის მომავალი კანცლერი მერცი არის ზუსტად ის ადამიანი, რომელმაც დაიწყო გერმანიის ძალიან აქტიური გადაიარაღების გეგმა და ადამიანი, რომელიც სრულიად უჭერს მხარს იმ ევროკავშირის გაძლიერების იდეას, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობდით მთელი ამ დროის განმავლობაში. ამიტომ მოლოდინი, რომ ტრამპთან მოახერხებდნენ ურთიერთობის დამყარებას, არანაირად არ მართლდება. ეს 21 იანვარი, საკრალური თარიღი, რომელიც ჰქონდა ქართულ ოცნებას, მე მგონი ყველას გვახსოვს, არაფერი არ მომხდარა, პირიქით ამერიკის ელჩი ჩავიდა შეერთებულ შტატებში, ჩამოვიდა და ჩვენ აქაც ვხედავთ, რომ იგივე პოლიტიკა გრძელდება შეერთებული შტატების მხრიდან, რაც აქამდე იყო. ქართული ოცნების პირობებში შეწყდა სტრატეგიული პარტნიორობა შეერთებულ შტატებთან. ამაზე მეტი და ამაზე უარესი საგარეო პოლიტიკური ფიასკო რთული წარმოსადგენია. აი, სხვათა შორის, როცა ელჩის განცხადებაში რო იყო, ესეც ვახსენოთ აქ, რომ საქართველოს ვაშინგტონში და ბერლინში ელჩები არ ყავს. არ ყავს და რატომ არ ყავს? ეგეც მნიშვნელოვანი არის. არის ეგეთი ტერმინი აგრემანი. აგრემანი არის თანხმობა ქვეყნისა მიიღოს კონკრეტული ელჩი. როგორც ჩანს და ბატონი კობახიძის განცხადებიდან გამომდინარე, თითქმის აშკარა არის, რომ ქართულ ოცნებას აგრემანს არც გერმანია და არც შეერთებული შტატები არ აძლევენ. ანუ არ თანხმდებიან ელჩის მიღებაზე. დიპლომატიურ ენაზე ამაზე უარესი და უფრო დიდი პრობლემა უბრალოდ წარმოუდგენელი არის. და თუ კი ხვალ, ნუ ყოველ შემთხვევაში გრაფიკში არის, მაგრამ ძალიან დაძაბული სამუშაო რეჟიმი აქვს ზოგადად, მაგრამ თუ ხვალ დაიწყო მეგობარი აქტის განხილვა, თუ კი არა ჩვენ ვხედავთ დღეს მაგალითად შავი ზღვის უსაფრთხოების შეთანხმებასთან დაკავშირებით სახელმწიფო მდივანი ესაუბრება სომხეთის პრემიერ-მინისტრს, ესაუბრება იღებს თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს, ესაუბრება ბალტიის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებს და დემონსტრაციულად არანაირი კონტაქტი არ მყარდება საქართველოს ხელისუფლების სახელით მოლაპარაკე რეჟიმის წარმომადგენლებთან. ამავე დროს წავიკითხეთ განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსი, სადაც მითითებული იყო, რომ ისინი ერიან, რომ საქართველო გადადგავს, ანუ სერიოზულად მოეკიდება, ხო? ანუ აქამდე აი და მერე ვნახეთ ჩვენ კობახიძის და კალაძის და ამათი განცხადებები. რამდენად სწორად გაიგეს შენი აზრით ეს გზავნილები, რომელიც თუნდაც ელჩის მეშვეობით ან სახელმწიფო დეპარტამენტისა და ამერიკის ახალი ხელისუფლების დამოკიდებულებებით მათ ყურამდეც, გონებამდეც და თვალამდეც წესით უნდა მისულიყო. ჩვენ წინა ნაწილშიც ვისაუბრეთ ამაზე, რომ დღეს შეერთებული შტატების და დასავლეთის მთავარი პარტნიორი არის სომხეთი. სომხეთის პირველმა პირებმა მოახერხეს კომუნიკაცია ამერიკის ვიცე-პრეზიდენტთან, მე რამდენე კომუნიკაცია არის უკვე რუბიოსთან, სახელმწიფო დეპარტამენტთან და ამ დროს საქართველოს ხელისუფლება არის სრულიად კვეთებულ-კეთროვანივით, რომელთანაც არანაირ კომუნიკაციას არ ამყარებენ. როგორც ჩანს, ქართული ოცნების მთავარი იმედი იყო ვიქტორ ორბანი, უნგრეთი და მათ სჯეროდათ, რომ უნგრეთი მოახერხებდა ტრამპის ადმინისტრაციასთან რაღაცა არხის მეშვეობით კომუნიკაციის დამყარებას. პრობლემა აქ არის ის, რომ დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ თავად ორბანსაც უჭირს ტრამპის ადმინისტრაციასთან კომუნიკაცია. ორბანის ადგილი, როგორც ევროპაში ამერიკელების მთავარი დასაყრდენისა იდეოლოგიურის, დაიკავა იტალიის პრემიერ-მინისტრმა მელონიმ. რომელიც ძალიან ჯანსაღი პოზიციებით გამოირჩევა უკრაინასთან დაკავშირებით და ორბანის ერთადერთი ფასეულობა ჩვენთვის, ამ შემთხვევაში ქართული ოცნებისთვის და პრინციპში საქართველოსთვის იყო ზუსტად კონტაქტი პირდაპირი გასასვლელი ტრამპთან, რომელიც აღარ აქვს. და ამის გათვალისწინებით ქართული ოცნება ძალიან მძიმე მდგომარეობაში არის. მთელი მათი ფსონი, მთელი მათი იმედი, რომ უნგრელები დაეხმარებოდნენ ამერიკელებთან ურთიერთობების დალაგებაში, არ სრულდება, იმიტომ რომ თავად უნგრელებს ორბანს ამ შემთხვევაში სერიოზული პრობლემები, როგორც ქვეყნის შიგნით, მაგიარის პარტია, რომ მთავარი ოპოზიციური პარტია ტიშა დღეს არის გაცილებით უფრო წინ რეიტინგებში, ვიდრე თავად ორბანის პარტია, ერთის მხრივ, და მეორეს მხრივ ამერიკელებთან კომუნიკაციაში ორბანის ადგილს იკავებს იტალია. და ამ ორი ფაქტორის გათვალისწინებით ოცნებაც ძალიან მძიმე მდგომარეობაში იქნება, იმიტომ რომ ვერ გამოიყენებენ იმ უკანასკნელ იმედს, რაც მათ ჰქონდათ. და ევროკავშირის სრული დამოკიდებულების ცვლილების პირობებში, რომელიც გერმანიის ელჩმა ძალიან ნათლად აგვიხსნა, ჩვენ ვრჩებით ფაქტობრივად ყოველგვარი ევროპული თუ დასავლური უსაფრთხოების ქოლგის მიღმა. არც ამერიკელებთან გვაქვს კომუნიკაცია, არც ევროპელებთან და ამ შემთხვევაში გერმანია, საფრანგეთი, პოლონეთი არის ის სამი სახელმწიფო, რომელიც პრინციპულად მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ისინი იღებენ რეალურ გადაწყვეტილებებს ევროკავშირთან მიმართებით. ევროპელები ააქტიურებენ სასანქციო პოლიტიკას, უფრო მეტი და მეტი სახელმწიფო ჩინოვნიკი იქნება დასანქცირებული ბიზნესმენი და მათ შორის პროპაგანდისტული საშუალებების წარმომადგენლები. ამას ემატება გააქტიურებული ტალღა ევროპიდან ქართველების დეპორტაციის და მივდივართ იმ წერტილამდე, როდესაც ის სტატუს-კვოც შეიძლება დაირღვეს, რომელიც საქართველოს სამხრეთ კავკასიის ქვეყნებიდან პრივილეგირებულ მდგომარეობაში აყენებდა ევროკავშირის შესვლის და მათ შორის ბაზარზე წვდომასთან დაკავშირებითაც. გიორგი, შევაჯამოთ რამეს თუ დამატებდი და დავამშვიდობდი. რომ შევაჯამოთ, მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე. ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა საქართველოს იზოლაციისთვის და ამაზე ერთადერთი პასუხი არის ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან მეგობრობა და ურთიერთობების გაღრმავება. ალტერნატივა ჩვენთვის ამ რეჟიმის პირობებში არის შესაძლებელი გამოსწორებადი ამ რეჟიმის გისვავ პროვოცირებას. ამ შემთხვევაში ერთადერთი პასუხი არის, რომ რეჟიმი უნდა წავიდეს დათმობაზე, ეს დათმობა არის ახალი არჩევნები და თუ ახალი არჩევნები ჩატარდება შედარებით ნორმალურად, ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს დრო, რომ გამოვასწოროთ ის პრობლემები და პირიქით. ჩვენ გვაქვს ასევე ბევრი უკეთესი პოტენციალი, ვიდრე ზოგ სხვა ქვეყანას, მათ შორის ჩვენ სამეზობლოში. ოღონდ ამ ყველაფერს ჭირდება გამოყენება, ამ ყველაფერს ჭირდება გათვითცნობიერება და ამ ყველაფერს ჭირდება ნორმალური ჯანსაღი საგარეო პოლიტიკა. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია. გიორგი მელაშვილი ევროპულ-ქართული ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმარი. მადლობას გიხდით ფორმულას მაყურებლებს ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. მე დაგემშვიდობებით და შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს. ნახვამდის. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ის უნდ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. გადაცემის სპონსორია.